გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ გიორგი და ამ ვიდეოში მინდა ვისაუბრო კიდევ ქვეყნისთვის, ჩვენთვის, საქართველოსთვის უმნიშვნელოვანეს პრობლემებზე, რომელიც პრინციპში იქნება პირველი ვიდეოს გაგრძელება, რა გჭირს ქართველებს ესეთი სათაური და ამ შემთხვევაში მე მინდა შევეხო ისეთ თემას, როგორც არის ინიციატივა. Rad ძალიან მნიშვნელოვანია, ну, თითოეული ადამიანის ცხოვრებაში და მით უმეტეს ქვეყნის ცხოვრებაში, თავისი არსებობის მანძილზე. ინიციატივა ნებისმიერ ასპარეზზე, კიდა შიდა საქმეებში, კიდაც გარე პოლიტიკაში. ძალიან მნიშვნელოვანია და გადამწყვეტია ხშირ შემთხვევაში რეალური შედეგის მიღწევის გზაზე. Ну, ай, რა არის ჩვენი ბოლო 8 საუკუნის გამოცდილება, ხო? თამარ მეფის სახელმწიფოს შემდეგ. შეიძლება ითქვას, რომ ბოლო 200 წელს თუ არ ჩავთვლით, როდესაც ქვეყანა გადავიდა ასე ვთქვათ, მორჩილების რეჟიმში, აი ბოლო 200 წლამდე, სადღაც მე-18 საუკუნის ბოლომდე მუდმივად ხდებოდა გარეშე ფაქტორებიდან, აი საქართველოს იძულებით დაჩიავება, დაჩმორება, რასაც ქვია, ძალადობრივი დასუსტება. მუდმივი შემოსევები, მუდმივი რყევები, შიდა თუ გარე რყევები, კი ბატონო, იყო შინაგანი გაუწონასწორებლობაც, შინაგანი კონფლიქტებიც, მაგრამ ძალიან დიდი კვალი დაამჩნია გარეშე მტრების ძალადობამ საქართველოზე. ანუ ეს რაღაცა 300-400 წელი, ხო? მუდმივად ხდებოდა დათრგუნვა ქართული ამბიციური გენის და აი და დამთავრდა ეს ერეკლე მეფის ბრძოლებით და ერეკლეს ენერგიის და ძალის დათრგუნვით. Ну ай ბოლო 200 წელი უკვე ჩემი საზრით ესე ხედავ მე, რომ საქართველოს გადავიდა მორჩილი პიროვნების რეჟიმში. უკვე ასე ვთქვათ, ქრონიკულად დამოკიდებული გარეშე ფაქტორებზე და გარეშე გამღიზიანებებზე რა. როდესაც აი ადამიანი არიჩენს ინიციატივას, თუ რაღაცა გარეშე ფაქტორის ძლიერი ზეგავლენა არ იქნება ამაში. ეს არის ძალიან ცუდი, ვიცით, ხო? ადამიანი, როდესაც არის უინიციატივო, ქრონიკულად, ეს არის ძალიან ცუდი მისთვისაც, მისი ცხოვრებისთვისაც, მისი წარმატებისთვისაც. ეხლა როგორ გამოიხატება კონკრეტულ საქართველოს მოქალაქეებში? ეს უკვე სხვა თემაა, მეორე ხარისხოვანია. იქ თუ არსებობს ადამიანები, ვისაც რაღაც საწინააღმდეგო აზრი გააჩნია ეროვნული ინტერესების მიმართ, აი ეს არის სწორედ გამოვლინება ისა, რომ ქართველი ერი როგორც თლიანი არიჩენს ინიციატივას წარმატების გზაზე და მას ყოველთვის ჭირდება გარეშე სტიმული, მათ შორის დადებით კონტექსტში გულისხმობ ლიდერს. უკვე ბოლო დროს ვიცით, რომ ვიმეორებთ ესე ჩაციკლულები, რომ გჭირდება ლიდერი, გჭირდება ლიდერი, ყოველთვის გჭირდება ლიდერი, მაგრამ ეს ლიდერი ყოველთვის არ არის წარმატების გზაზე. თვით მობილიზება და თვით ორგანიზებაც ცალკე პრობლემაა. ამაზეც ერთი-ორი სიტყვი თვითკვი. ანუ ამ ბოლო 200 წლის განმავლობაში ქართველმა ხალხმა ისწავლა მეტნაკლებად უფრო უკეთესად მანევრირება და ადაპტაცია აი ეს გარეშე ზეგავლენების მიმართ. ნუ პრინციპში ძირითადად ერთ დათვთან ქონდა საქმე ძირითადად, მაგრამ ასე თუ ისე ნებისმიერ შემთხვევაში საბოლოო შედეგი ის არის, რომ მორჩილების რეჟიმში ვართ და ძალიან ვართ დამოკიდებული გარეშე ფაქტორებზე, იმისათვის რომ რაღაც ნაბიჯები, კონკრეტული ნაბიჯები გადავდგათ. და რა არის უინიციატივობის მიზეზი? პირველი მიზეზი ცნობილია, რომ ეს არის შინაგანი мотиваციის არარსებობა. ანუ, როდესაც არ არსებობს мотиваცია, ადამიანს გინდა ჩაუკლა ინიციატივის უნარი, მას არ უნდა კონდეს мотиваცია, ხო? აი ეს мотиваციის არარსებობა არის ჩვენში პირველი და მთავარი მიზეზი, ისა რომ
არ არსებობს თვით ორგანიზება საბოლოო ჯამში. ეხლა ეს არა აუცილებელი რომ მაინც და მაინც ვიღაცებმა იმუშავეს ამის ბოლომ, თუნდაც 70 წელი მაგალითად, 70-80 წელი. ამის ამაზე შეიძლება ბუნებრივი ფაქტორებიც იყოს, ელი ეს გენეტიკური გამოცდილება ქართველი ხალხის რომ თუ რაღაცას მივახცევ, მოვა ვიღაც გიჟი გადარეული წერი და დაგვინგრევს ყველაფერს და წყალში ჩაიყრება ეს ჩვენი მიღწევები. ამიტომ მე ვფიქრობ ესეთ რაღაცას, რომ ქართველ ერს გაუჩნდა წარმატების შიში. ცალკეულ პიროვნებებში იმაში გამოიხატება, რომ მათ აქვთ საწინააღმდეგო აზრი ყოველგვარი ეროვნული ინტერესების, ხო? მაგრამ მთლიანობაში ეს რო ავიღოთ, როგორც ერთი გონი საქართველო, ეს მთლიანობაში სახელდება როგორც წარმატების შიში. ემან ვინმე არ დაგვესხას თავს და ეს ჩვენი აშენებული, დამშენებული და გაძლიერებული ქვეყანა თავზე არ დაგვამხოს. აი ესეთი ქართველ ერთს ქვეცნობიერად აი ეს უტრიალებს მუდმივად რა. ეხლა მეორე თემა კიდევ ის რომ როგორ უნდა მოხდეს თვით мотиваცია. ეს კიდე სხვა თემაა და სხვა სალაპარაკოა. ამ შემთხვევაში ამას ამ ვიდეოში არ განვიხილავ და მინდა გადავიდე უფრო სხვა კონტექსში ამ თემის, რაც პრინციპში იმ წინა პირველ ვიდეოშიც გავაჟღერე ერთი ორი სიტყვით. მოცემულობისადმი დამოკიდებული, ანუ რა გვაქვს მოცემულობა და როგორ უნდა მოექცეთ მას. მოცემულობა არის ის, რომ ქართველი ხალხი, ქართველი ერი არის უფრო მეტად შემგუებელი, ხო? სიტუაციისადმი. შესაბამისად, არ აქვს ინიციატივის უნარი. მინდა ვთქვა ერთი რაღაც, რომ არსებობს ორი ძირითადი მდგომარეობა ცოცხალი არსების, მოდი ასე ვთქვათ. ეს არის ჰარმონია და კრეატი. ანუ ჰარმონია ნიშნავს რას? რომ სრულ ტანდემში, სრულ შესაბამისობაში ჯდები გარესამყაროსთან და შენ ამით არსებობ, ანუ შენ ხარ გარესამყაროს სრული ნაწილი. არანაირი დისბალანსი არ შეგაქვს მასში, რომ რამე შეიცვალოს და შესაბამისად შენ ხრები როგორც პიროვნება, ხო? ეს არის იდეალური მდგომარეობა, რა თქმა უნდა, ამ მდგომარეობაში არავინ არ არის და არც ერთი ცოცხალი არსება. უბრალოდ როგორც ხდება ხოლმე, უფრო ერთ ხარესანი ან უფრო მეორე მხარეს. და მეორე კონდიცია არის კრეატივი, როცა პირიქით შენ ხნი ყველაფერს. შენ ახდენ სრულ დისბალანს და როგორც იტყვიან, შენ ხნი პატარ-პატარა ბევრ სამყაროებს. რა თქმა უნდა, ესეც მეორე იდეალური მდგომარეობა და ცოცხალი არსებები უფრო აქეთკენ ვართ, ვიდრე მთლიანობაში მან. საქართველო გასაგებია უკვე ჩვენი საუბრიდან გამომდინარე, ჩვენი აზრთა წყობიდან გამომდინარე, უფრო გადახრილია პირველი ვარიანტისკენ, ხო? შემგუებლობა და ჰარმონია. დროთა განმავლობაში, რა თქმა უნდა, მეორე ვარიანტის გამონათებები გვაქვს, მაგრამ ასე რომ არ ვწყობილიყო, დიდი ხნის გამქრალები ვიქნებოდით, როგორც პიროვნება, როგორც საქართველოს, როგორც პიროვნება. ეხლა ის მომენტი, რომ როგორ უნდა მივიღოთ ეს? ეს არის ჩვეულებრივი მდგომარეობა, სრულუფლებიანი სიცოცხლის უნარიანობის თვალსაზრისით და შეიძლება, როგორც აი პირველ შემთხვევაში ვთქვით, შეიძლება რაღაცნაირად ვისწავლოთ მისი გამოყენება, რომ ჩვენ ვართ ჰარმონიაში გარესამყაროსთან. ანუ ეს რას ნიშნავს, რაში გამოიხატება უფრო კონკრეტოდ? თუ ჩვენზე არსებობს ძალადობა და აშკარად დიდი ძალა, ჩვენ მას მორჩილდებით, თუ გვაქვს შანსი, ვიწყებთ ბრძოლას ისე, რომ საბოლოო მიზანი იყოს, რომ გადავრჩეთ. ამაში გამოიხატება ჰარმონია რა. მაგრამ ეს არის, რა თქმა უნდა, სარისკო, ხო? ამ ორ მდგომარეობას თავისი პლუსები და მინუსები აქვს და ამ მინუსებში არის დიდი რისკი. დამორჩილების პროცესში შეიძლება თავისუფლად გავქრეთ. ისევე როგორც სრული აქტივობის, კრეატიული აქტივობის, ანუ ბრძოლის პროცესში შეიძლება ასევე შეგვექმნას არსებობის პრობლემა. და ბოლოს და მთავარი მომენტი, რაც მინდა ვთქვა, რაც ამასთან კავშირშია, რაც უნდა გავითვალისწინოთ, ანუ რეზიუმეს სახით, მოდი სანამ ამას ვიტყვი, რეზიუმეს სახით რა
რა გვაქვს რომ ჩვენ გადასაწყვეტი გვაქვს რეალურად ის თუ დავრჩეთ თუ არა ამ მდგომარეობაში, თუ უფრო გადავიხაროთ აი ამ კრეატიული კონდიციის მხარეს. მაგრამ სანამ ამას რეალურად ეს გვაქვს ჩვენ გადასაწყვეტი და სანამ ამას ამ გადაწყვეტილებამდე მივალთ, მინდა გავითვალისწინოთ ერთი რაღაც. ეს უკავშირდება ადამიანის ევოლუციას და იმას, თუ როგორ გადარჩა ადამიანი. არსებობს ესეთი ჯგუფი ადამიანის ტვინში, ნეირონებისა, რომელსაც ჰქვია სარკისებული ნეირონები, ან სარკული ნეირონები. მათი დანიშნულება არის არც მეტი, არც ნაკლები თანაგრძნობა მეორე ცოცხალი არსების, ნუ მეორე ადამიანის მიმართ. მარტივად რო ვთქვა, უხეშად, ეს ნეირონთა ჯგუფი რო არ ქონდეს, არანაირი თანაგრძნობის უნარი სხვა ადამიანის მიმართ არ გექნებოდა. მაგალითად, ადამიანს თუ მოკლავდნენ, არანაირ წუხილს და ტკივილს არ ვიგრძნობდით რა მის მიმართ, იმიტომ რომ ჩვენ არ გვეხება და რა კავშირშია თქვა ჩემი მდგომარეობა იმ სხვა ადამიანის პრობლემასთან, ხო, ასეთი რაღაც. ეს ნეირონები არის ძალიან მნიშვნელოვანი, ნეირონთა ჯგუფი არის ძალიან მნიშვნელოვანი ევოლუციური თვალსაზრისით. შეიძლება ითქვას, რომ ბოლო ნაბიჯია იმისა, რამაც გადაგვარჩინა ადამიანები და დღეს ვარსებობ, როგორც სახეობა რომ გადავრჩით. როგორც ვიცი, ეს არის ბოლო ჯგუფი, რომელიც ადამიანის ტვინში უკეთრად გამოიხატა, ჩამოყალიბდა რა. საერთოდ არაფრის შექმნა ესე ციცოც ადამიანს რაც აქვს ორგანო, ხო, ესე არ შექმნილა ევოლუციურად რაღაცა ნულიდან. მისი მცირე ჩანასახი პოტენციალი ყოველთვის იყო და საჭიროების შემთხვევაში ის განვითარდა. და ასევე არის ნეირონთა ჯგუფი, ამ ეს ჯგუფი სარკისებული ნეირონები. სარკისებული იმითო ქვია, რომ მათ აქვთ უნარი მოახდინონ შენს გონებაში სარკისებული არეკვლა იმისა, რაც ემართება სხვა ადამიანს, სხვა ცოცხალ არსებს. ესენი დაახლოებით, როგორც მახსოვს, რამოდენიმე ასეული, ათასი წლის წინ გამოიკვეთა ადამიანში და რეალური ეფექტს იძლეოდა ადამიანთა სოციუმის არსებობაში. და რა როლი მიუძღვის მას, კონკრეტულად რა როლი მიუძღვის მას ადამიანების გადარჩენა. ეს არის სოციალური ურთიერთობები. ადამიანებმა შეატყვეს, რომ მოდი ახლა სუბიექტური პოზიციიდან ვილაპარაკოთ, რომ ისინი უფრო ძლიერები იყვნენ, როდესაც იდგნენ ერთად. ევოლუციის თვალსაზრისიდან საუბრით, თვალსაზრისით რომ ვისაუბროთ, ევოლუციამ დაინახა, რომ ისეთი სახეობები უფრო მეტად გადარჩებიან, ვისაც აქვთ უნარი თანადგომის, ანუ ერთად დგომის, ერთად რაღაცის გაკეთების, თქვა იქ ერთად თავდაცვის, ერთად თავდასხმის დაწესებულების წინააღმდეგ და ასე შემდეგ. ანუ ამ მდგომარეობამდე, ხო, რა თქმა უნდა, ეს ასეულობით და ათასეულობით წლები გრძელდებოდა ამის გაგება და ჩამოყალიბება, მაგრამ სანამ ეს მკვეთრად არ იყო გამოხატული, ქონდათ ადამიანის რა პრობლემები, რომ ყოველთვის იყვნენ ეს ჩვენი დიდი მწერლის სიტყვა რომ გამოვიხენოთ, ყოველთვის იყვნენ უფრო გათითოკაცებულები და შესაბამისად მარცხდებოდნენ ბუნებრივი წინააღმდეგობების წინაშე. მაგრამ რაღაც მომენტში წინაპლანზე წამოვიდა ისეთი სახეობა, რომელთაც ეს სარკისებული ნეირონები უფრო განვითარებული ჰქონდათ. ისინი შესაბამისად თავისში გრძნობდნენ თავისი თანამოძმის პრობლემას, მის გვერდით დგებოდნენ და საბოლოო ჯამში ეს იწვევდა გამარჯვებას, ერთად დგომა იწვევდა გამარჯვებას. ანუ ბოლო ევოლუციური პროცესი, რამაც ადამიანთა სახეობა გადაარჩინა, ეს იყო თანადგომა. ეს რომ არ ყოფილიყო დღეს, ან ვიარსებებდით, ან არა, უფრო დიდი ალბათობით არ ვიარსებებდით. სამყაროში არაფერი არ არის ზედმეტი, რახან ევოლუციამ ეს შექმნა, ეს სისტემა, ეს ჯგუფი. ტვინში ბევრი ჯგუფი არსებობს და იქ არის კრეატიულს, რასაც ემსახურება, ლოგიკურ აზროვნებას, რა ვიცი, ხელოვნებას, მეხსიერებას და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ცალ-ცალკე ჯგუფებია და ამათი ერთიანობა იძლევა პიროვნებას. და აი ეს ჯგუფი, სარკისებული ნეირონები,
სწორედ ის არის, რამაც გადაარჩინა ადამიანთა სახეობა. დღეს ადამიანში ესენი, რა თქმა უნდა, მეტნაკლებად არის, აი, გულწივ ადამიანებს რო ეძახით და ასე შემდეგ. ეს როგორც ყველაფერი ადამიანებში, თო ინდივიდებში, ეს არის მეტნაკლები. ხო, ანუ ეს ყველაფერი აი ახლა რა სამდენი რომ ვილაპარაკე ამ ნეირონთა ჯგუფზე და ადამიანის გონებაზე, აქედან დასკვნა და მორალი რა არის, რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია გარე სამყაროსთან ურთიერთობა. მარტო ყოფნით ესე და მანევრირებით, თუნდაც იმ მდგომარეობაში, რაც მოცემულობა გვაქვს, ვერაფერს ვერ მივახცევ. გარე სამყაროსთან ურთიერთობა და სწორი არჩევანის გაკეთება, ანუ ვისთან უნდა იდგე რა, იქ ნეანდერტალერთან უნდა იდგე, თუ მეორე უფრო განვითარებული ტიპი რო დგას იმის იქით, რომელსაც აშკარად თვალებში ეტყობა, რომ უფრო ჭკვიანი ტიპია რა, რაღაც უფრო საინტერესოა. აი ეს თემა, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში თანადგომა ევოლუციური თვალსაზრისით გადარჩენის თვის არის აუცილებელი ყველაფერს, რომ თავი დავანებოთ ყოველგვარ რაღაც სუბიექტურ მოსაზრებებს, ყოველგვარ იდეალებს და რაღაც რაღაცებს. ხო, აი ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა. მადლობა ყურადღებისთვის. ისურვებ წარმატებებს და წარმატებებს ჩვენს ქვეყანას, საქართველოს.